ჩვენ განვაგრძობთ თხრობას ტაო-კლარჯეთის შესახებ. ქართველთა სამეფო საკმაოდ გაძლიერდა დავით კურაპალატის დროს. ამ პერიოდში მის სამფლობელოს უერთდება ტაოს მეზობლად მდებარე საკმაოდ ვრცელი ტერიტორია ბასიანი, ხოლო ბასიანელი ქართველები დავით კურაპალატის ლაშქარში შედიან. მეათე საუკუნეში ტაო-კლარჯეთი ერთ-ერთი უძლიერესი იყო საქართველოს სამეფო სამთავროთა შორის. ამ საუკუნის პირველ ნახევარში მისი საზღვარი მდინარე არაქსის ზემო ხეობამდე აღწევდა. მეფე დავითმა დაიპყრო ქალაქი მანასკერტი, ვანის ტბის ჩრდილო-დასავლეთით. 987 წელს მან ალყა შემოარტყა ცნობილ სავაჭრო ქალაქს ხლაც, ვანის ტბის ნაპირზე. ამრიგად ამ პერიოდში ტაო-კლარჯეთის სამეფო მოიცავდა ვრცელ მიწა-წყალს, რომლის სამხრეთი საზღვარი აღწევდა ვანის ტბისა და ქალაქ ერზინკანამდე, ახლანდელ აზერბაიჯანამდე. თანამშრომლობა საეკლესიო მოღვაწისა და საერო მოღვაწეების, აშოტ პირველის, მისი შთაომავლების, მერე განსაკუთრებით დავით დიდი კურაპალატისა, არა, აი ამან საფუძველი შეუქმნა იმ ჩვენი ქვეყნის დიდ აღორძინებას, რომელსაც მერე კიდევ ვხედავთ, არა, აი ამ კაკ ჩაეყარა საფუძველი. აი მხრივაც ეს მხარე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ნუ ასე ვთქვათ, აი აქ დაირწა ის აკვანი, რომელსაც მოგცა გაერთიანებული ძლიერი სახელმწიფო. თუმცა იქამდეც ხლა რომ გავიხსენოთ, აი ფარნავაზის დროს, ანუ ჩვენ წალთ აღრიცხვამდე, მე-მე-მე-3 საუკუნეებში, აი კლარჯეთის საერისთავო დაარსა ფარნავაზმა და ძალიან დიდი ძალისხმევა გასწია იმისთვის, რომ აი ეს მხარეც, ასე ვთქვათ, ერთიანი მაშინდელი ერთიანი ქართლის შემადგენლობაში ყოფილიყო. ასე რომ ყოველთვის დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ მართველები საქართველოსი და განსაკუთრებით ეს მე-11 საუკუნეები გამოირჩევა ჩვენს ისტორიაში. ხო, თვითონ დავით დიდკურაპალატის მოღვაწეობა, სააღშენებლო მოღვაწეობა თუ პოლიტიკური მოღვაწეობა სათანადო დაფასებული არის, ვიცით, რომ მან თავის ძმასთან ერთად ოთხთა ეკლესია, პარხალი, ხახული, ოშკის უზარმაზარი ტაძარი, ეს მისი, ასე ვთქვათ, ღვაწლით და მისი მოღვაწეობით შეიქმნა და გარდა ამისა დავით დიდი კურაპალატის დამსახურება იმაში, რომ მან თავის მემკვიდრე დაასახელა ბაგრატ ბაგრატიონი, რომელიც დედით აფხაზთა ტახტი ეკუთვნოდა და მამით გურგენისგან ეკუთვნოდა ქართლი. და აი ამითი ამერტპიროვნებაში მან დაინახა რამდენად მნიშვნელოვანი იყო ისეთი მართველის მოძებნა, რომელიც ლეგიტიმურად გაერთიანებდა ამას. ტაო გამორჩეულია ქართული საეპისკოპოსოთი, აღნიშნავს მანგლელი მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, რადგანაც იქ ცხოვრობდა ადგილობრივი მკვიდრი ქართველი მოსახლეობა, რომელთაც შექმნეს საეპისკოპოსოები. ქართული საეპისკოპოსოები იყო ანიში, რომელიც დღემდე მოღწეულია ნანგრევების სახით. ჩემი თვალით ვნახე, ანიში არის გუმბათიანი ეკლესიები, სადაც არის ქართული წარწერები, ქართულად მოხატული უზარმაზარი ფრესკები არის, იქა-იქ არის მაგალითად აღმართული, ესე იგი ერთ-ერთ კედელზე არის გამოხატული ძალზე დიდი სვეტიცხოველი, აღმართული არის სვეტი ამ ფრესკაზე, სადაც ლოცულობს წმინდა ნინო და იქ არის მეფე მირიანის ცხოვრება და ასე შემდგომ. ასე რომ ანიში იყო საეპისკოპოსო ცენტრი, ასევე იქვე მის მახლობლად იყო ვალაშკერტის ქართული საეპისკოპოსო ცენტრი, ვანის ტბის მართულებით, ასევე დადაშენის ყარსში, ანუ ყარსში იყო ქართული საეპისკოპოსო ცენტრი და ეს ეკლესიები, რითაც ჩვენ ვამაყობთ, უკვე ტაოში, ოშკი, ბანა, ხახული და სხვა მრავალი. რა თქმა უნდა, ეს მოსახლეობა იყო მკვიდრი ქართული მოსახლეობა, რომელსაც ახლა ცდილობენ და არის ტენდენცია იმისა და ჩვენ ამის შესახებ თუ არ ვისაუბრებთ, მაინც ეს ამის შესახებ საუბრობს. საერთაშორისო, როგორც ვთქვით, ქსელებში არის საუბარი, აქტიური მიმოწერა არის ამის შესახებ, მოდა ჩვენ დავისაუბროთ. და მაგალითად, აი აქ ბიზანტიამ ამ ტერიტორიებზე ჩამოაყალიბა თავისი ადმინისტრაციული ერთეული, ასე ვთქვათ, გუბერნია, რომელსაც ერქვა იბერიის ფემა, იბერიის თემი. და წერია აი ამ მასალებში, რომ თითქოს ამ თემის
მოსახლეობა იყვნენ ეთნიკური სომხები, რომლებიც მერე თანდათანობით ქართველდებოდნენ და თითქოს ისინი იყვნენ არა წარმოშობით არა ქართველი, არამედ თითქოს იყვნენ სომხები და ხდებოდა მათი ქართიზაცია, გაქართველება ქართული ეკლესიის მეოხებით. მე-19 საუკუნეებში პეტერბურგის უნივერსიტეტის ცნობილი მეცნიერის პატკანოვის ჩანაწერების მიხედვით შეიქმნა მოსაზრება, რომ თითქოს და მთელი სამხრეთ საქართველო იყო ეთნიკური სომხების ქვეყანა და რომ ისინი იყვნენ ამ უზარმაზარი ძველი ქართული კულტურის მეპატრონეები. შემდგომში პატკანოვის თეორია ნიკო მარმაც წამოაყენა, რომელიც ქვათაღაღაჩი დაგმოწმინდა ილია მართალმა. ჩვენ და სამწუხაროდ რევოლუციის შემდგომ ნიკო მარსა და მის თეორიას დიდი მხარდაჭერა ხვდა წილად ბოლშევიკების მხრიდან, რაც დაგვირგვინდა მის მაღალ თანამდებობაზე დანიშნით. აღსანიშნავია, რომ 20 წლის განმავლობაში პატკანო მარის თეორიის კრიტიკა აკრძალული იყო. ვიკიპედიის მასალებშიც ერთ-ერთი ისტორიკოსი სამხური წარმოშობის ამბობს, რომ აი ჩვენ უნდა შევქმნათ დეპარტამენტი, რომელიც შეისწავლის ამ საკითხებს. ანუ ისეთ დონეზე აქვს დაყენებული, რომ დეპარტამენტებსაც კი ქმნიან თემანთი აი ამ ისტორიის რაღაც საკითხების შესასწავლად. და ჩვენ ესე გვჭირდება საუბარი მაინც. და ვინ იყო მოსახლეობა, დაუბრუნდეთ ჩვენ თემას. აი კარგად უწერი ამ შესახებ სტრაბონს და ის ამბობს, ძალზე მნიშვნელოვან ცნობას გვაწვდის, რომ ხორძენა, პარიადრე და გოგარენა, ანუ სწორედ ის რეგიონი, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, ეკუთვნოდა იბერებს, იყო იბერებისა, მაგრამ შემდგომ მოხდა ასეთი რაიმე, რომ ალექსანდრე დიდის წრიდან იყვნენ გამოსული სტრატეგიოსები, რომლებიც იყვნენ დადგენილი იმჟამად მცირე არმენიის მეფეებად. არმენია იყო მცირე, თვითონ სტრაბონი წერს, მაგრამ ის გაიზარდა სწორედ აი ამ მეფეების დროს, არტაქსია და ზარიადრე ერქვა მეფეებს. აი ამ დროს გაიზარდა, კერძოდ იმან იბერებს წაართვა ხორძენა, პარიადრეს კალთები და გოგარენა, ასევე წაართვა თქვათ პართიას ესა და ეს ტერიტორია. აღწერილია თუ როგორ გაიზარდა მცირე არმენია და მას ეწოდა უკვე დიდი არმენია. და როგორც თქვით, იბერებს სტრაბონი ამბობს, ესაა ძალზე მნიშვნელოვანი ცნობა, წაართვა პარიადრეს კალთები. სად მდებარეობს პარიადრეს კალთები? სად არის პარიადრე? პარიადრე არის ტრაპეზუნდის კიდე უფრო სამხრეთით, სინოპის რეგიონის სიახლოვეს, ეს არის გაცილებით სამხრეთით. და შემდგომ ხორძენა და გოგარენა. გოგარენაზე წერს სტრაბონი, რომ ის იყო მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, მტკვრის იქით. აი ამ ტერიტორიაზე, ანუ მტკვარსა და პარიადრეს შუა იყო მოქცეული ხორძენა, ეს იყო არა პატარა რეგიონი, როგორც დღეს ხატავენ, არამედ ძალზე დიდი ტერიტორია, დიდი მიწაწყალი, რომელიც იყო მოქცეული არაქსის ხეობაში. არაქსის დაბლობი ეკუთვნოდა ხორძენას და არაქსის მთიანეთი, დაბლობის მაღლა დიდი მთიანეთი, სამხრეთ საქართველო. ეს იყო იბერების მიწაწყალი, რომელიც მიიტაცა ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში არმენიამ. და აი ამ მიტაცების შემდგომ რამდენიმე საუკუნის მანძილზე იყო არმენიის ხელში. იქ რა თქმა უნდა დარჩა იბერიული მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა და ხდებოდა თანდათანობით მასთან ასიმილირება. შემდგომ პირველი მეორე საუკუნეებში ისევ გაძლიერდა მოგახსენებათ იბერია, საქართველოს სახელმწიფო, ანუ ქართლის სამეფო. მან დაებრუნა ეს ტერიტორიები, მაგრამ შემდგომ ისევ შეძლო არმენიამ ამ ტერიტორიების კვლავ მიტაცება და საბოლოოდ კი უკვე გრიგოლ განმანათლებლის ეპოქაში, მე-4 საუკუნეში, იყო ეს არმენიის ხელქვეშ და ეგ ჩამოყალიბდა უკვე სომხური ეკლესია. ასე რომ იქაური ქართველები იძულებული იყვნენ, ვინც ცხოვრობდა არმენიაში, მკვიდრი იბერიული აბორიგენი ავტოქტონური მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა, რომელიც აღმოჩნდა სომხურ სახელმწიფოში, იძულებული იყო გამხდარიყო სომხური ეკლესიის მრევლად იქცა. შემდგომ ამისა, თქვენ მოგეხსენებათ, მე-5 საუკუნეში უკვე კალკედონის კრებამ გაიმარჯვა, სამხურმა ეკლესიამ ხარი დაუჭირა მონოფიზიტობას და ეს განსაკუთრებით ხარს უჭერდა მე-6 საუკუნეში სპარსთა ბატონობის დროს, მაგრამ მე-7 საუკუნეში, რაც სპარსეთი დაამარცხა ბიზანტიამ,
ბიზანტიამ შეძლო ამ არეებზე თავისი პოლიტიკური გავლენის გავრცელება მეშვიდე საუკუნეში. ბიზანტიის დროს სომხურმა ეკლესიამ მიიღო ამ რეგიონში ქალკედონური აღმსარებლობა. ამიტომაც იმჟამად სომხეთის შემადგენლობაში შემავალი, ანუ სომხეთის ნაწილად მიჩნეული ტაოში, ბასიანში და მიმდებარე რეგიონებში, ვანანტში, კარინში მცხოვრები ქართველები იძულებულები იყვნენ, რომ როგორც ვთქვით, ყოფილიყვნენ სომხური ეკლესიის წევრები, მაგრამ ეს ეკლესია იყო ქალკედონური. 726 წელი, მანასკერტის ცნობილი კრება. კრებამ, რომელმაც ერთმანეთს დააშორა ამ რეგიონის მართლმადიდებლები, ანუ ქალკედონიტები და მონოფიზიტები, ანუ სომხური ეკლესიის წევრები. მანასკერტის კრებით სომხურმა ეკლესიამ საბოლოოდ მიიღო მონოფიზიტური სარწმუნოება. სწორედ ეს და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები გაშუქდება ჩვენს მომდევნო გადაცემაში.